Taperis pere barustavis sakrabuloshi tvitmartveli organos taumjdomares romelis Georgi Gakharias partiis tsauria politikuri nishnit zetsoloshi steben brals braldebebis avtorebis sakrabulos aparatis khelmzghaneli da tanamshomlebi arian romlebit sakotari pretenziebis dasadastureblat chromis inspektsiis daskvas ishvelieben. Samtvani moklavis shemdeg uqebam gasqobuli politikuri shekhedulebebis gamo diskriminatsiis faktebi daadgina. Partia sakartvelostvis tsauri braldebebs kategoriulad uarqobs da masdan taperis perebul adamianta miqma kartuli otsnobis politikuri dakvetis qvals khe Rustavis sakrabulo ert-ertia, sadats chartshendeli archevnobis shemdeg martvelma partiam umravlesoba dakarga. Chromis inspektsiis samsakhurma Rustavis sakrebuloshi diskriminatsiis faktebi aghmoachina. Tanamshromlobis mimart arasatanado moqrobashi tavat sakrebulos tavdomariam khilebuli. Chromis inspektsiam sakmis shestsavla tanamshromlobis ganzkhadebis saputzvelze daiqo Rustavis sakrebulos tanamshromlobi Nodar Sherozias politikuri nishnit zetsolashi adanashauleben. Qvela matgani aqhadebs rom Sherozia matan samsakhuridan tsasvlas tkhov da ansxobis gatavisuplebas aizulebda. Rustavis sakrebulos tanamshromlobs eqvi aqt rom tavd მარე გამოთავისუფლებულ ადგილებზე საკუთარი კადრების დანიშნას გეგმავდა. Საკრებულოს თავმჯდომარის მრჩეველი ლაშა ლობჟანიძე იბარეს ჩვენი გამოყოფილების უფროს და ეუბნება რომ სამსახურიდან უნდა წავიდეს და ასევე უნდა გითხრას რომ ჩვენი თანამშრომლები ანუ ვინც ვართ მე და ერთი გოგონა იმათადაც უნდა დავთავოთ ჩვენი პოზიციები. Მიზეზი იყო რომ ანუ ზუსტი მიზეზი არ გაგვიმარტებს, მაგრამ კულორებიდან გამოდრო თავიანთ კადრების მიღება სურდათ რა სამსახურებში. მე მომმართა საკრებულოს თავმჯდომარემ და დამავალა რომ დამესახელებინა თანამშრომლები, რომლის შვებასაც შემდგომ შევძლებდით. ცხადია, მე ამაზე არ დავთანხმდი და წინააღმდეგობა იყო. Ამბობდა ის, რომ იყო უბრალოდ გაბერილი შტატები იმ ფონზე, როდესაც მას დამატებით მოყავდა თავისი კადრები სამსახურში. ბატონო და შეროზია მითხრა, რომ უნდა დარჩენილიყავით მხოლოდ ორი თანამშრომელი განყოფილებაში, იმიტომ რომ კადრები იყო საკმაოდ გაბერილი. Მითხრა ეს ფრაზა და ხედავდით იმას, რომ ინიშნებოდნენ მისი პარტიიდან ადამიანები. Რაზე გვაქვს საუბარი საერთოდ, ანუ რატო უნდა წავიდნენ ძველი თანამშრომლები, თუ ნაცვლდებიან ახლებით თავისი პარტიიდან? Შეროზიას რუსთავის საკრებულოს აპარატის უფროსიც უპირისპირდება. Არჩილ ძამაშვილის ინფორმაციით, საკრებულოს თავმჯდომარეს, რომელიც პარტია საქართველოსთვის წარმომადგენელია, პოლიტიკური ნიშნით თანამშრომლების შევიწროებას ნაციონალური მოძრაობის წევრები აიძულებენ. Მეუნეოდა რეორგანიზაცია უნდა გააკეთო და შემდგომ ამიტომ გეკმაო და ამ რეორგანიზაციის ნაწილში შრომის ინსპექცია რო გამოკითხა უთითებს რომ მე კი უთხარი ვარჩილს რომ რეორგანიზაციის თემა მარაო დამავალაო ანუ მე მაძალებდი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებიო ანუ იქ ისინი მეუნეოდნენ რომ იმითითებდნენ რომ აპარატიო ძალიან გაბერილი არისო და ეს ხალხი უნდა გაუშვათო. ძამაშვილის ბრალდებებს ბრალდებითვე უპასუხა შეროზიამ და აპარატის უფროსი ქართულ ოცნებასთან კავშირში დაადანაშაულა. ნაციონალური მოძრაობის წევრების მხრიდან იძულებას კი აბსურდი უწოდა. ამ ფაქტს თავად ნაციონალურ მოძრაობაშიც უარყოფენ. აჯიკო ძამაშვილი აპარატის უფროსი და თვითონ აპარატის თანამშრომლები, როცა დეპუტატებს უნდოდათ სტომათა დარბაზში შეკრება და შეხვედრა და რამოდენიმეჯერ ჰქონდათ ამის მცდელობა, თვითონ აპარატის უფროსი და თვითონ აპარატის თანამშრომლები ხელჩართულ ბრძოლაში ჩაერთნენ არჩეულ დეპუტატების მხრიდან. ამიტომ ამ დეპუტატებს მიაჩნდათ, რომ ეს აპარატი და ეს აპარატის თანამშრომლები, რადგანაც ესეთი აგრესია გამოხატეს საკრებულოს არჩეული დეპუტატების მხრიდან, თვლიდნენ, რომ ესენი იყვნენ მიკებძოებული, წარმოადგენდნენ ქართულ ოცნებას, იყვნენ ქართული ოცნების აქტივისტები და ამის დამადასტურებელი რამოდენიმე ფაქტიც ჰქონდა. ესეთ ფაქტს ადგილი არ ქონია და არც თვითონ ეს არის ესეთ პირველი ბარ არის, რომ რამეზე წოლაზე იყოს აქ საუბარი ამასთან დაკავშირებით. მე ჩემი პოზიცია გავაცანი შრომის ინსპექციას სამწუხაროდ აქ არ არის ასახული, ამ დასკვნაში არ არის ასახული ის ფაქტები, რაც მე მოუყვანე, რომელიც შეიძლება სურათს დიამეტრალურად ცვლიდეს. Რუსთავის საკრებულოში შექმნილ მდგომარეობას ქართულ ოცნებაში საგანგაშოს უწოდებენ და მიაჩნიათ, რომ ამით პირველ რიგში რუსთაველების ინტერესები ზიანდება, რადგან იმის ნაცვლად, რომ თავმჯდომარე მოქალაქეების ინტერესზე იყოს ორიენტირებული, მხოლოდ შიდა დაპირისპირებით არის დაკავებული. ისინი მიზანმიმართულად არიან ორიენტირებული იმაზე, რომ საქმიანობაში ხელი შეუშალონ რუსთავის მერიას და პარალელურად თავის გემოზე მოირგონ კონკრეტული პოზიციები. ეს არის სწორედ ის ტანდემი, რომელიც პარტია საქართველოსთვის წარმომადგენლებმა ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად შეკრეს და სწორედ აი ამის შედეგი და ერთ-ერთი გამოვლინება არის ეს კონკრეტული ფაქტი. როგორ
პირდაპირ მტრობენ ქვეყნის ინტერესებს, სხვა სახელი უბრალოდ ამას არ შეიძლება რომ ეწოდოს. ეს არის დაადასტურებული ფაქტი იმისა, რომ საკრებულოს თავმჯდომარე არამსთუ შეუფერებლად და როგორ ამორალურად და არ ვიცი ყოველგვარი ეთიკის მიღმა მოქმედებს, არამედ ეს ნიშნავს იმას, რომ ამის უკან კონკრეტული ადამიანები და კონკრეტული მუნიციპალიტეტის მცხოვრებლები ზიანდებიან. Რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარე ნოდარ შეროზია ყოფილი პრემიერის გიორგი გახარიას პარტიის წევრია. შრომის ინსპექციის მიერ დისკრიმინაციის ფაქტის დადასტურების გამო მას ჯარიმის სახით 1200 ლარის გადახდა დაეკისრა. Თუმცა შეროზია ჯარიმის გადახდას არ აპირებს და გადაწყვეტილების გასაჩივრებას გეგმავს.